მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი დარასელია და აი ხალ დღეს შემოვა ზარები. მადლობა ამ ტელევიზიას, რომ იმის საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენი თითოეული ადამიანის აზრი რაღაცნაირად აი ბოლო დროინდელი კი არა, საერთოდ ჩვენი სულის ტკივილი რომ გამოვთქვათ რაღაცნაირად, რომ რა შეიძლება რომ ადამიანს დაიხმაროს, ჩვენ ერთმანეთს უნდა დავიხმაროთ ხოლმე, ერთმანეთს რაღაცნაირად ისეთი ზარები იყოს, თუ შეიძლება რომ რაღაც ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ ერთმანეთს, რომ აი ეს მძიმე სულიერი ყოფა თუ რაღაცა როგორ გადავიტანოთ ერთად, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ეთყობა ბოლომდე არ გვაქვს გათავისებული, იმიტომ რომ იმდენად განსასწრებელმა გაგვიტაცა, რომ ერთმანეთის რო ვართ გაჩენილი და აი ერთმანეთის ტკივილი რომ უნდა ვიტვირთოთ და აი როგორ შევძლოთ ერთმანეთის დახმარება უბრალოდ და როგორ უნდა ვიყოთ ერთიანი, იმიტომ რომ საქართველოს იმდენად პატარა არის, რომ მარტო ეს ერთიანობა და ერთობა თუ გადაგვარჩენს, თორე სხვა გზა არც არის. ისეთი რაღაცა რომ ბოლოს მაინც ვიღაცა გჭირდება ყოველთვის რომ რაღაცნაირად გვერდში დაგიდგეს რომ რაღაცნაირად ის მძიმე ყოფა თუნდაც სულიერი თუნდაც ფიზიკური რომ გადალახო და აუცილებლად ზარებს მივიღებ და ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი რაღაც გამოცდილებაც ასე დავარქმევ და ის ტკივილიც რაც შეიძლება რომ სიტყვაზე გაგვაჩნდეს კიდევ ერთხელ მადლობა რომ ამის საშუალებას იძლევა ეს აი ძალიან დიდი ის არის რა ქვია შეღავათი არის, რომ აი ესეთ თემებზე ამახვილებენ ყურადღებას და რა ვიცი, მე არ მეგულება ტელევიზია, რომელიც ესე ამახვილებდეს ყურადღებას ადამიანის გაჭირვებაზე და მადლობა ამისათვის, იმიტომ რომ ეს ფორმატები რო არის ძალიან ბევრი ადამიანი ხარობ, ჯერ მარტო ამდენი სასულიერო პირი რომ მოდის და ესე რო ქადაგებს რაღაცა, აი რამხელას ნიშნავს, უბრალოდ რომ ესე ტელევიზიებში აი ამდენი დრო ეთმობა სულიერებას, იმიტომ რომ ეს სულიერება ისევე ჩვენ გვადგება, ისევე ამ ძიმე ყოფის გადატანაში და გადაგორებაში, რასაც ქვია, იმიტომ რომ ძალიან გართულდა ცხოვრება და ძალიან ბევრი სივერაგე შემოგთავაზა ბოროტმა და ადამიანი სუსტია ამ გამოწვევების წინაშე, იმიტომ რომ დღეს არ იყო ადამიანი მზად იმისათვის, რომ აი ეს ყველაფერი გადაეტანა და აი ამდენი ტკივილი, ამდენი გაჭირვება რაღაცა და ფაქტიურად ვერ იცლის ადამიანის სულიერებისთვის, იმიტომ რომ აქეთ ხარეს თუ მოიცლი, ეგეთი მორწმუნე თუ გახდები და რაღაცა, ხო შეიძლება ფიზიკურად შეიძლება უბრალოდ ვერ გაუძლო იმ შემოტევებს, რა შემოტევებსაც და რა სიბოროტოებსაც გიმზადებს ბოროტი და მივიღებთ ზარებს აუცილებლად შეგიძლიათ რომ დარეკოთ ძალიან აირია თვითონ სამყარო რაღაცა გლობალურადაც აი ეს ყველაფერი რატო ხდება უბრალოდ ჩვენს თავს, იმიტომ რომ ადამიანმა ესეთი ზიზღით ადამიანი არ ყოფილა ჯერ რომ ადამიანები ერთმანეთს ხოცავენ რაღაცის გამო, აი უბრალოდ იმის გამო რომ სიტყვაზე ვიღაცამ რაღაცა კომფორტი მოიწყოს და ეს ყველაფერი ხო წარმავალია, თან ხედვა არის დამახინჯებული, აი ამას წინათ მაგალითად რაღაცნაირად ისე იმათ კი არ მინდა რომ თქვა ხოლმე, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან ბევრი კაი ადამიანი არის, რომელსაც ვერ ხედავენ. და ბევრი ისეთი ადამიანი არის, რომელიც შეიძლება არ იმსახურებდეს ესე იმათ, მაგრამ უცბად რაღაცა აღმერთებდნენ იმ ადამიანებს და გული წყდება ბევრ კარგ ადამიანს ამის გამო, იმიტომ რომ რაღაცა საჭიროებას ვეღარ გრძნობს ადამიანი დღეს და იმ თავის ნიჭს, იმ თავის ცოდნას რაღაცნაირად გამოუსადეკარს გზნობს და ფიქრობს ადამიანი ნიჰილიზმში ჩააგდეს, რომ აი რისთვის ვიწვალე, რისთვის შრომობ, რისთვის ვიდარდე ამდენი, აი რა თავი გადავდე, ვიღაცამ არ გადადო, მაგრამ ნახე აი როგორი ის არის, რა ქვია, გაუმართლა რაღაცა და ესეც არ არის. ჩვენ ვთქვათ, რომ ეს არ არის ესე და ეს ყველაფერი ჩვენ გამოგვადგება, ვინც წესვირად ცხოვრობთ, ვინც ღვთის გულისთვის ცხოვრობთ და ზარი არის ეთერში და აი სასუ არ წაიკვეთოთ ამის გამო, რომ არ გეგონოთ, რომ ვინმეს არ ადგება. პირველ რიგში თქვენ გადგებათ ის თქვენი წესიერება და თქვენი ადამიანობა, ზარი არის, თუნდაც რომ ვიჩაგრებოთ ამ ქვეყნად, მაგის პრობლემა არ არის, ზარი არის ეთერში, გისმენთ? გისმენთ? ხმას არ იღებს, არ გამოდის ეთყობა, გაითიშა სამწუხარო ჩვენ და იმიტომ რომ ბევრი ვალოდინეთ და მე მესმის ბოროტის მოგაწოდებს ხოლმე იმ აზრს, რომ რაღაცნაირად თავა აი რისთვის წვალობ, ხო ხედავ, ვინც დასაფასებელი არ არის იმ ადამიანებს აფასებენ და მართლაც ეგრე ხდება ხოლმე, ხა აი ამას წინათ რაღაცა აი როგორი ადამიანები იმასქნეს, იცი ხა არ მინდა თან რაღაცნაირად პარალელი გავალო, თან მივახვედრო ხოლმე ვიღაცები, მაგრამ ისეთ ადამიანებზე ისე რაღაცნაირად ილაპარაკებენ ხოლმე, რომ პრობლემა არ არის, ის კარგია, რომ ვიღაცაზე კარგს ლაპარაკობენ, მაგრამ როცა რაღაცა არის, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია, ხო?
როგორ შეიძლება ეს არ გაითვალისწინო და ამ ყველაფერზე თვალი დახუჭო, იმიტომ რომ როცა 10,000 ადამიანი ყავს ადამიანს დანაღუპი და დღეს ამბობ რომ აიმე დედა ეს რა კაი ადამიანია, ესეც ხო ჩვენი პრობლემა არის და ჩვენი ხედვის, ხო გისმენთ? გისმენთ? არა, ჩვენთ არ ეკავთ, გისმენთ? ალო, გისმენთ. კი, მესმის, დიახ. ამწუხაროდ ვერ გავერკვეთ ამ ზარში, მაგრამ არა უშავს და გული დამწყდა ძალიან, რომ აი ადამიანის ის რაზე არის დასული, რომ რაღაცა მატერიალური რაღაცნაირად მატერიალურად ვიღაცა წარმატებული თუ იქნება, იმას ყველაფერს შეიძლება გაუთეთრონ შავიც კი და არ მინდა აი ზარი არის ეთერში გისმენთ? შეიძლება. დიახ გისმენთ და აი მესამეჯერ რეკავთ და დიახ გისმენთ. ხო, გამარჯობა მოგესალმებით ბატონო გიორგი. გაიხარეთ. საქმეში ეს თქვენ კონდათ ხალხად სტუმარი დავით ცისქიშვილი და ლაპარაკობდით სულიერ მოძღვართან დაკავშირებით თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება სულიერ მოძღვარს მონანურის გადარჩენისა სულის მინდოს სულს ვანდობთ და ამიტომ ინიშნებიან ერთად ახალგაზრდა მოძღვრები რომელსაც არ აქვს გამოცდილება არ აქვს გავლილი შესაბამისი სწავლა კურსები რომ მათ მიიღონ შესაბამისი ცოდნა პრაქტიკა შესაბამისად მაგალითად იურის უნდა დავისვათ პროკურორად მოსამართლე გადიან სპეციალურ სტაჟირებას ეკონომისტი გადის სპეციალურ სტაჟირებას რომ დაისვა თანამდებობაზე მაგრამ როცა ინიშნება ახალგაზრდა მოძღვარი ის პირადი შეხედულებებით ინიშნება და ამიტომ საჭიროა მათი სპეციალური მომზადება ჩემი აზრით რომ ჩვენ ვამდოთ და ჩვენ ვიყოთ ამდენად პენატერი რომ ჩვენ გაგვიმართლეს მოძღვარი რომელსაც ვაბარეთ ჩვენ სულს აი ეს ვიდეო და მეცხარ დიდი მადლობა გაიხადა კარგი ну პირადით ესე ზუსტათაც ვერ ვიტყვით ეხა პირადით ხო ну ცოტა შეიძლება იყოს რაღაც გამონაკლისი იშვიათი მაგრამ ღვთის გარეშეც არაფერი არ ხდება მაგრამ თუმცა თუ ეძებ მოძღვარს ადამიანი აუცილებლად იპოვით ხო აი ესე რაღაცა საკითხში გეთანხმებით რაღაცა საკითხი არის რომელიც ტელევიზიიდან ვერ დაგეთანხმებით და რაღაცა არის რომელსაც ანუ რაღაც ცოტა ის არის ხო ფართო მასშტაბური არის და ტელევიზიიდან მაინც ხო იცი ზოგჯერ თქმას ჯობს არა თქმასა ზოგჯერ თქმითაც დაშავდებისო ზარი არის ეთერში გისმენთ თუმცა ეჭვი მქონდა რომ მოძღვარი იყავით თქვენ რომელიღაცა გისმენთ ალო გისმენთ გაითიშა სამწუხაროდ ტელევიზორის მოცილდით ხოლმე რო დარეკავთ გეხვეწებით და უფრო ადვილად გამოხვალთ და ხმაც აღარ აირევა და კარგი იქნება ძალიან ხო და ესე ვერ ვიტყვით იმიტომ რომ ზოგი მათში კი რა თქმა უნდა მაგაში 1000%-იანი ხართ მაგრამ ამ ბოლო ხანს ძალიან ეხ ჩვენი სემინარი აკადემიიდან გამომდინარე ძალიან დაიხვეწა ეს სწავლა ის ძალიან ბევრი განათლებული ადამიანი გამოდის რომელიც მართლა ძალიან ბევრი რამ იცის რომელმაც თუმცა მარტო ბევრი ცოდნაში არ არის აქ ხო მადლიც არის საჭირო ის ნუ ყველაფერი რაღაცა ასაკს მოაქვს რა თქმა უნდა ზარი არის ეთერში გისმენთ გისმენთ ობიექტივში ვარ დიახ ჩვენთან ბრძანდებით გამარჯობათ ქალბატონო გამარჯობათ მაინტერესებს აი არის მის ქალბატონო მაინტერესებს ამ ხელჩასულ ჩხუბს მინდა გამოვეხმაურო აუ ჩემთან რო ვერ გამოეხმაუროთ ხო სხვა პარტიებიც ხომ იყო და მაინც რატო გამოიწვია ამ იმან რა ქვია იმ პარტიამ გახარიას პარტიამ ასეთი პროვოკაცია იყო მე უფრო ვფიქრობ იმიტომ რომ ერთი მხრიდან ჩხუბი არასოდეს არ ხდება ქალბატონო რა მაინტერესებს იცით თუ შეიძლება ერთი კითხვა მაქვს ქალბატონო ხო შეიძლება რომ დაგისვათ კითხვა აქ ხართ
დაესხნენ თავს და ერთი წუთი ქალბატონო იმას რა იმ საკითხს რა მოხდა იქით ამ ხარეს კარგით ქალბატონო მე გეტყვით მაშინ ჩემი ხედვა რა შეიძლება იყოს ოღონდ თქვენ არ გათიშოთ ყურმილი რა ხო იცით ახლა სხვისი ჭირი ჩვენთვის შეიძლება არ იყოს მისაღები მაგრამ იგივენაირად თქვენ შეხა რა გამოეწვიათ ახლა ამხელა კანონებს იღებენ და რატო იმას არ ამბობენ მაშინ თუ ემოციურ ფონზე არის მიღებული და რაღაცას შეცდნენ არაფერში არ ცდებიან ხო არასოდეს ხო და რა ამაზეც სიტყვაზე პრობლემა ხარ რა პროვოკაციებს თუ ეგებიან და ეგეთი 2 წლის ბავშვები არიან და პატარა იმაზე თითისქნევაზე ვიღაცებს რა ქვია ცემენ ეს არ არის ხო ეს არ არის ის რა ქვია რაგბი სტადიონი ხო ჩვენ თხოვთ უბრალოდ სტატუსით რა დონეზე არიან ეს ადამიანები ხო ჩვენ მე ხო არ თხოვ ვიღაცა სიტყვაზე უბნელს მაგას ხო პარლამენტარი რო ხარ მეტი რომ მოგეთხოვება ხო იცით ხო თქვენც ეხა თუ შეიძლება რომ არ იმასკენ იმიტომ რომ ეხა ვიღაცა გამოგიწევს ეხა გამოწვევა ყოველთვის იქნება და ეხა მაგის გამო ეგერ უცხოეთში რო დადიან ამბობენ გვიწევენო მაგრამ იქ რატო არ ცემენ სხვას რა ვისაც ერევი მაგას ცემ ეს არ შეიძლება უბრალოდ და დასაფიქრებელი არის ეს ყველაფერი თორე ეხა საერთოდ რა ის არის ხო ჯერ ტელევიზიი და ამხელა იმაში აი ესეთ ადგილა სადაც რავი წვიტავენ თითქმის ყველა კანონს და ქვეყნის ბედს ხო როგორ შეიძლება იქ ესე მოიქცე თორე ეს საქციელი არის მიუღებელი იმ ადგილას ეს არ არის რაღაცა უბანი და პადიეზდი სადღაც მუხიანის ხო თქვენ ხართ აქ ხაზე რაზე დაიწყო რაზე დაიწყო რა მნიშვნელობა აქვს ქალბატონო რაზე დაიწყო შედეგია ცუდითო რაზე დაიწყო რა თითი უჩვენა მაგალითად რა მნიშვნელობა აქვს მაგას რაზე დაიწყო შენ წინააღმდეგ ყოველთვის იქნება ეს პროვოკაცია. კარგით, მადლობა ძალიან დიდი. ჩვენ ხა აი ამას ვერ ვაგებინებ მე ადამიანებს იციათო მე ამას რო იტყვი ვიღაცას გონია რომ ვიღაცის ხარ ხა. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ სად რა უნდა ვქნა და ეგ არის პრობლემა ჩხუბი კი არ არის პრობლემა. იცი რაზე დაიწყო ჩხუბიო? კაი მართალი ხარ შეიძლება მაგრამ იქ სადაც ჩხუბობ მართალი როგორ ხარ? აი უკვე შენი სიმართლე არის მეათე ხარისხოვანი იმიტომ იქ არ უნდა იჩხუბო და როცა ხარ რაღაცა ის აი ეგ არის პრობლემა რა. თორე მეტი კი არაფერი. რაზე დაიწყო ჩხუბი ქალბატონო გასაგებია რომ შეიძლება ვიღაცა გიყვარს მაგრამ იგივე თქვენ მაშინაც რომ გააკეთოს ან თქვენშვის რომ გავუკეთო არც ერთი მხარე უნდა მოგეწონოს და არც მეორე. არ შეიძლება ეს პროვოკაციები იქნება ყოველთვის ხო? არ მინდოდა ამ თემაზე გადავრთულიყავი მაგრამ აშკარად გატყობთ რომ წარმიგენ ამ ხელა სიბოროტეს ჩადიხარ რომ ადამიანი ადამიანს ცემს და მე ზემოდან იმას ამართლებთ რომ ის არის დამნაშავე ვინც ცემეს თელი ის ურტყავდა ბურთივით მაგაზე საერთოდ არ ვიცი ვინც ცემეს გვარიც არ ვიცი საერთოდ და არც ვიცნობ თითქმის მაგათ არავის მაგრამ უბრალოდ ნახა ნუ არ არის სწორი რა ეს მიღებული არ არის უბრალოდ იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა უბანი რა არც იქ არ არის დღეს უკვე მიღებული რაღაცა იმიტომ რომ სიტყვას აქვს ის ადგილი არის სადაც სიტყვა ითქმის და სიტყვას უნდა კონდეს ფასი და არა მუშ და ამის წახალისება უბრალოდ როცა ხარ გამორჩეული ადამიანი ჩვენ 3 მილიონში გამოგირჩიეთ ხო სიტყვაზე ვიღაც 200 თუ 150 რა ვიცი ვინც ხარ აი ამ ადამიანებში მე არ მინდა რომ ესეთი ადამიანი გამოვირჩიო ამ თემაზე ჩვენ მოვჩეთ ლაპარაკს იმიტომ რომ საერთოდ არ მაინტერესებს ეგენი სიმართლე გითხრათ რა გისმენთ გენაცვალე გაიხათა შენი ელიზარ რა წესიერი ბიჭი არ მესმის მე ხალხი როგორ შეიძლება რომ იცით რაზე დაიწყო ხო აი რაზეც არ უნდა დაწყებულიყო შენი პასუხი რა არის ხო რა მნიშვნელობა აქვს ჯერ ეს შენ თვითონაც არ იცი რაზე დაიწყო გენაცვალე რა წესიერი ბიჭი შენაირებს შენ უნდა იჯდე იმ პარლამენტში იმათ რა უნდა ღმერთმა მაგისგან დამიფარა ბევრჯერ და არც უნდა ვიჯდე რა მინდა მან აი როცა სიტყვაზე რაღაც რა უნდა ეთქვა თან დარწმუნებული ვარ უბრალოდ თან აქეთ ამ ხრიდან უფრო ნათქვამი იქნებოდა ვიდრე იქიდან დიახ რა დაიწყო გენაცვალე თქვენ დიდი მადლობა მართალია რაც არ უნდა ეთქვა ხო თემაზე როგორ გადადიხარ ქვეყანა გიყურებ ხო როგორში ქვეყნის სახე ხარ ხო თვითონვე იხდიან ბოდიშებს და ეს ქალბატონი ეუბნება რა გაქვს აბუდუშო ბოდიშები კი მეორეჯერ კიდე ცემენ ყველა მუტრუკი უზრდელი გაუზრდელი თან აი უბრალოდ ადამიანი აი რა ცუდი არის რომ ქალბატონო აი ადამიანი როგორი ის არის რომ რაღაც პერიოდი არის ადამიანის ცხოვრებაში რომ ეხლა აი იმ ადამიანმა მე რომ მივიდა და საერთოდ არ ამკითხეთ
რო იყო და მე საერთოდ აი სპორტსმენებს ბევრჯერ თავს ატოვიკავებ, იცით, რომ აი აჭარაბეთებს, ლიდერბეთებს და რაღაცებს, ესეთ რეკლამებს და იმას რო უკეთებენ, ადამიანის დამღუპელ რაღაცებს, ხო, მე მათ ამ პატივში ვერ ვამყოფებ ხოლმე, რაცა უნდა წარმატებას მიაღწიონ ხოლმე უმრავლესობას. იგივე სპორტსმენი გამოსული იყო და აჭარაბეთი თუ ლიდერბეს თუ რაღაცაზე, აუ დავიღუპებიო, მაგასო როგორ კეტავთო თუ როგორ დაადეთო რაღაც საგადასახადო თუ რაღაცა შევიდა. აღარ მახსოვს და მერე აი რა არის, იციან, რომ ვისაც უყვარს სიტყვაზე მატერიალურად ვინც არის დამოკიდებული რაღაცა, იმათ თავაზობენ ხოლმე და იქ დასვეს, წარმოგიდგენთ, ანგელოზევით ბიჭი იყო და რა გაუკეთეს უბრალოდ იგივე ადამიანები, ვინც ჩარშან წინ წერდნენ, რომ აი შენ ხარ ჩვენი საქართველოს სიამაყე, დღეს იგივე ადამიანები მწხვენიას და რეებს უწერდნენ, ხო და აი ეს არის, აი უბრალოდ აი ამის შენარჩუნებაა მთავარი რა, რომ აი ნახე ადამიანი უბრალოდ გვერდიდან რო შეხედო, სადამდე შეიძლება დაიყვანოს მატერიალურმა კეთილდღეობამ, მან ვიღაცის ვალში ყოფნა, მან რაღაც აი წარმოიდგინეთ, სად დავიდა, რომ ადამიანი რამხელა თამასაზე იყო, რომ მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი რაღაცა და უცბად წარმოიდგინეთ, საიდან სად დავიდა, მე ტოტალიზატორებს იცავდა, მე პარლამენტში მოხვდა რაღაცა ღილაკის ამბავში და შემდეგ კიდე რომ თავი გამოეჩინა, იქაც კიდე ვერ შეიკავა და ის აი ამიტომ არის რომ მე პურემ უნდა ცხოს პური და არა სხვამ და აი ეგ მწყინს ხოლმე რომ აი რაღაცნაირად ადგილები არის გადანაცვლებული და რაღაცნაირად შეიძლება ძალიან კაი ადამიანი ვიყო, მაგრამ ვერ გამოვდგები რა ლონდონის მერად რა ძალიან დიდი ბოდიში და ეგეთი რაღაცა ყველამ უნდა ვიცოდე თავის ადგილი თელ ცხოვრება შტანგას რო წევ რა კანონს საერთოდ შეიძლება ვერ წაიკითხო ვერაფერი და არც გექნება ხო სიტყვაზე წარაკითხე არ არის ხო შენი ვალდებულება არის რაღაცა რკინის აწევა ხო სიტყვაზე და უნდა დათმო ეს რაღაცები ამასო ეს რაღაცასო შემოგთავაზები შენ თვითონ უნდა გეყოს ის არ უნდა გქონდეს ამის ამბიცია რომ იქ იყო თორე ესე ამთავრებ მე და ცუდი არის უბრალოდ რა გისმენთ ისე გამარჯობათ პატივისცემად ჩემგან თქვენ უღრმესი გიორგი ბატონო უბრალოდ მოსყათებაზე იყო საუბარი მაგრამ ვინაიდან რაზე იყო საუბარი თემაზეც რაღაცა პარალელი და ხაზგასმით დაიწყო საუბარი რაზე იყო საუბარი ორივე სიტყვით მინდა ვთქვა შემდგომი რამ რომ თქვენ სწორედ აღნიშნეთ იქ ბევრი ფაქტორი თუმცა მე პირადად ჩემი რომელიმე მეგობარი აი პიროვნულად ეს დავიყვანო ძალიან ისე მიზერულ დონეზე ერთ ადამიანთან ჩხუბი რომ მომივიდეს და მე მას ვერეოდი და ჩემი მეგობარი გამეხმაროს რომელიმე არ აქვს მნიშვნელობა კიდევ დამატებით მის ფიზიკურად ცემაში ან გასწორებაში ყველა ის ჩემი მეგობარი არაკაცია და იქნება ყველა ის პიროვნება ვინც იქ კიდევ დამატებით ძალას გამოიყენებს და იმას არ შეეცდება რომ განმოხტოს ეს სიტუაცია მე ჩემი მეგობრებით დავიწყებ და ასევე საკუთარ თავზე ვიტყვი მე მათ მიმართ მსგავს სიტუაციაში რო ვიყო და ეს ცოტა მასშტაბებზე რო გავზარდოთ ნუ უკვე რასთან გვაქვს საუბარი და რამხელა ტონის არაკაცობასთან ნუ მარტივი სათქმელია ამას დამატებული თქვენ სწორი პარალელი გაავლეთ ჩემთვის არცებითი და ვფიქრობ რომ ყველა საგადმოაზროვნე ადამიანისთვის ადამიანი ნარკოტიკებს გაუწევ პროპაგანდას თუ აზარტულ თამაშებს რაც როგორც ხეულისთვის ესე სულისთვის მომაკვდინებელია ეს არის ну არ ვიცი პიროვნულად იმის პიროვნებაზე და პიროვნულობაზე საუბარი ხო ზედმეტია რაზე და ვის გვაქვს საუბარი ამ მდგომარეობაში ადამიანი რა უბრალოდ ხედვა არ გაქვს ესე დამიტო საპირწონეთ ადამიანის სულის მოკვდინებასთან რომ მე ის ნაბიჯი გადავდგა და ვინმე თუნდაც ერთი ადამიანის რო წავწმიდო და მასზე უარყოფდა ვიმოქმედო რამხელა სოდომაკს ატარებელი და ეს ერთ ადამიანზე ხო არ არის ამ ყველაფრის საუბარი და პლუს ამას კიდევ მინდა ის თქვა რომ სახარებისეულად რა სწორი დათქვამი არის ადამიანს რამხელა დიაპაზონი აქვს იმის რომ შეიძლება ადამიანი ღორის ხარისხში დავიდეს და შეუძლია ადამიანს ანგელოზებრივ ხარისხში ავიდეს და ბევრი ვნახეთ ესეთი რომ ადამიანური ფაქტორით პარალელი რომ გავავლოთ ანგელოზებრივ ხარისხში ასული თავისი წარმატებით პიროვნულობით ადამიანობით და ღორის ხარისხამდე დასული შემდგომ მადლობა ძალიან დიდთან ყოველს ცუდი რა არის ის რომ ჩვენ ხო ვიცით წინათ ვიღაცებს იცავდნენ და მე იგივე ადამიანებს საერთოდ აღარ დაუდგნენ ხო ეს ხო რაღაცა მლიქნელობა არის და პიროვნული რაღაცა სიტუაციის მოწყობის მიზნით არის რომ ვიღაცას ანახებ რომ აი შენს გამო მე ამას ვაკეთებ და ეს არ გამოადგება საქართველოს მართვას და ესეთი ადამიანები არ გამოადგებიან მიხვდით იმიტომ რომ იგივე ადამიანები წინათ ხვებს იცავდნენ და აუცილებლად იცოდეთ რაღაცა დრო მოვა და თქვენ არაფერი არ იქნებით მე ეს ადამიანები სხვა
სხვაგან გადაპორტირდებიან, მე სხვას დაიცავენ და ასე შემდეგ და რაღაცები ყველაფერი რჩება, აი არ არსებობს, აი არავინ არ ყოფილა ამ ქვეყნად, რომელსაც არ მოურჩა რაღაც მდგომარეობა და ის მდგომარეობა, რომელიც დროებითია, ხო? რატო უნდა გაიფუჭო შენ ან რატო უნდა იმას აქნა რა ქვია ამას შეეწირო როცა ვიღაცა სადღაც ხალისობს შენით რომ აი ჩემზე რო თქვეს ნახე ვიღაცა აი არ არის ეს ლამაზი იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ შენ თვითონვე დაგაზიანებს და თვითონ არ მოგეწონება შენ თავი რაღაცა წლები გავა და გვერდიდან რომ შეხედავ შენ თავს ძალიან გეწყინება რა და ზარი არის ვისაც იცავენ მათაც ეწყინებათ იმიტომ რომ ზუსტად ხო იცით ვინებიც გიცავენ და ხვალე თქვენ ადგილას ვიც იქნება ანუ თქვენ კი არ გიცავენ პიროვნულად თქვენ წოდებას იცავენ იმიტომ რომ რაღაცა სარგებელი აქვს იქიდან გისმენთ თქვენ წოდებას იცავენ იმიტომ რომ რაღაცა სარგებელი აქვს გისმენთ გაითიშა და ეს არის უბრალოდ აი ეგ არის აწყენი რომ რაღაც აი მატერიალიზმზე და იმაზე საუბრობდა მამაოც ისიც და აი ეგ არის რომ აი მატერიალურმა იმან ხო იმდენად გააფუჭა ადამიანი და გაუბედურა რომ უკვე ზნე დაკარგა ზნე წარმოიდგინეთ და ეგ არის ცუდი რა აი ამ ყველაფერს აი ამ სიბოროტეს აი ამ ზნედაცემულობამ იმას აქნა და დაადო დაღირას გისმენთ და წერტილი და წამოწია წინ რა სიბოროტე და სიკეთეს დაადო და იმას რაც ყველაზე მთავარი არის იმ ყველაფერს იმას აქნა რა ქვია მიდაჭდილა რა და სამწუხაროდ ჩვენ და აი ამიტომ არ უნდა იყოს მისაღები და უბრალოდ ერთი იმით არ უნდა იმას ვქნათ რა ქვია ერთი საქციელით არ უნდა მოვანანიებინოთ ასე რომ თქვა თუნდა ჯერ ისიც არც ინანებენ ეგენი მაგრამ სიტყვაზე თუ მოინანა ხო რაღაცა გარკვეული ის უნდა იყოს მაგალითი რომ შემდგომში თვითონ ვის გამოცაკეთებს მან უნდა თქვას რომ მე ესეთი დაცვა შენი არ მჭირდება ეგ არის მაგარი ტაში კი არ უნდა დამიკრას მაგრამ სამწუხაროდ როცა იციან რომ ამის გამო ვიღაცა ტაში დაგიკრავს მაგიტომ აკეთებენ გისმენთ ალო გისმენთ გამარჯობათ გიორგი შეიძლება მოძღვრებს მოგყავთ და მასე შემდეგ როგორც მოძღვართ ისეთ კითხოთ არა მე ესემთლათ არა მაგრამ ჩემ პირად გამოცდილებას გაგანდობთ მოძღვრებს რო კითხოთ უკეთესი იქნება თქვენ ხო ყავთ მოძღვარი და მას თუ კითხავთ უკეთესი იქნება კითხოთ შეიძლება მე ვერ ვერკვევი იმ საკითხებში რაც თქვენ მოძღვარს უნდა კითხოთ და მაგიტომ თორე დიდი სიამოვნებით ძალიან დიდი სიამოვნებით უბრალოდ მოძღვარი არო აი თქვა უცხო ადამიანი რომ დაუმსახურებლად რომ შეურაყოფას მოგაყენებს არაფერი ვერ გიქნია მისთვის როგორი ხსევით ამ დროს ან არ მოიცეს სად იცით სად ის სხვათა შორის ხშირად ხდება ხოლმე ეს მაგრამ ჩემ პირადში რაც ხდება ხოლმე დაუმსახურებლად როცა რაღაცა მომდის სუ იცი რას უბრუნდები ხოლმე რომ სადღაც მე ვიღაცას დაუმსახურებლად რა ვაწყენინე რა სუ მან ჩავდივარ ხოლმე და სხვათა შორის ამართლებს ხოლმე ეს რა აი დაუმსახურებლად მაგალითად რაღაცა მომივიდა ხო აი ეს რატო დაუშვა ღმერთმა იქ ამასად უნდა მიმიყვანოს და რა უნდა გამახსენოს მეც ხო ადამიანი ხო ყველა უსამართლოები ვართ სადღაც უსამართლოთ ვიღაც ალბათ მეც მოვეკეცი და აი ამის ის არის გაცნობიერება დღეს ის რომ მე თორე აუცილებლად ეხა როცა ქრისტიანი ხარ მოგექცევიან იმიტომ რომ თვითონ მაცხოვარსაც მოექცნენ ხო მაგრამ დაუმსახურებლად საბოლოოდ თუ დაუკვირდეთ ჩვენ ცხოვრებას არაფერი არ ხდება ეხა ერთი ადამიანი მეონება პატიმარი რომ დამიჭირესო რა და ნარკოტიკი ჩამიდესო რა და იმ დროს მართლა აღარ ვიკეთებდიო რა და მე რა უთხარ იცი როცა იკეთებდი ხო გამოვაპარე მეთქი ხო და ჩათვალე რომ იმაზე დაგიჭირეს მეთქი რამდენჯერ იყო დასაჭერი სიტყვაზე ვამბობ და იქ გამოეპარათ ხო აი ეს რაღაცა ეს დაუმსახურებლად ეხლა შეიძლება რამდენჯერ იმსახურებდი იქ რომ არ მოგიწია აი აქ შეიძლება მოგიწიოს და ასე რომ იმას დაუბრუნდეთ ჩვენ რომ აი სადღაც მადლობა ღმერთს მაინც იმ ყველაფრისათვის რაც ხდება თუ ჩვენ გამოსაფხიზლებლად ხდება იმიტომ რომ ხანდახან ხდება ხოლმე რომ დამდაბლდები აი მართლა ისეთი რაღაცა მოხდება ხოლმე რომ აი შენშენა ვეღარ ხარ იმიტომ რომ რაღაცნაირად ისეთი ვიღაცა მოგაყენებს შეურაცხყოფს ისეთი რაღაცა მოხდება ხო და ფიქრობ რომ აი ღმერთო მადლობა ეთყობა ძალიან ამაყი ვარ და აი ჩემთვის საჭიროა და ეს გწმინდავს ადამიანს და თუ ღირსეულად აიტან და შენ არ იტყვი აი მე არ მეკუთვნის იმიტომ ჩვენ ცოდვების გამო ყველაფერი გვეკუთვნის თუ ღირსეულად აიტან ამ ყველაფერს
ძალიან დიდი ჯილდო გელოდება წინ რა გისმენთ იმიტომ რომ წმინდავს საერთოდ ეს დაუმსახურებელი ქცევების ხვისი შენს მიმართ რა ოღონდ ღირსეულად თუ დაიტევ ამას გისმენთ გამარჯობათ უფართი სახელმწიფო სამართლო ფაქტი მოხდა ჯერესერთი იდენი twin არაფო მაგათ უბრალოდში ამიან ნებისმიერ საკითხს გაიტანა კრეალით არამასა twin-ი უნდა და მაგრამ twin-იანი ხალხი ძალიან ცოტა არის და რომელთაც არ უშმენენ კიდე ხოლა ბატონი ლაშას სიჩქლე და თავის მოჭრა რა არის ის დემონსტრირება გააკეთა ძლიერი ვარო არა ცელებს დაგაჭერნია ხელში ბალგაზები შესაძლებელო და შენაიგებს კიდევ ვებს ეგრე არა ეგრე არ ხდება არის თავზე ხელაღებული კაცნუ გაამწარეს თორე ისეთ რაღაცას გააკეთებს რომ სისხლში აბაგესილდება თან თავის მოჭრა ბიძინა ივანიშვილს თან არის იცით ასეთი სამართლო პარლამენტი შეკრიბა და ასეთი სამართლო თავრობა ჩამოაყალიბა სიჩქლე და თავის მოჭრა ძია მადლობა დიდი ზარისთვის ძალიან დიდი მადლობა მაგრამ აი მართლა ჩემთან პოლიტიკურ თემებზე მართლა არ საუბრობ ხოლმე ეს იმდენად რაღაცა სულსაც შეეხო ადამიანებისას რაღაცა რომ რო არ თქვა არ შეიძლება რომ რა არის ადამიანის თვითონ ცხოვრება რომ წარმოგიდგენ ეს შეიძლება ეხლა აი ამას გამართლება მოუძებნოს ვიღაცამ რომ აი სადღაც მეგობარი დაიცვა ეს და ეხლა წერენ კარგმა ბიჭმა დარეკა თქვა რომ მე ეგეთი მეგობარი რა თმინდაო რომ ძალადობისკენ და ამისკენ მომიწოდებსო მე არ ვლაპარაკობ ვის წინაშე არის და ვის წინააღმდეგ ანუ სწორად გაიგეთ ანუ მე არ გეგონოთ რომ ვიღაცას ვიცავ უბრალოდ გეუნებით თვითონ თემას იმაშვები მე საერთოდ არ მეკუთვნოდა ამ თემას საუბარი მაგრამ ახაც წამოწიეთ უბრალოდ რა არის იცით რომ არ აქვს მნიშვნელობა უბრალოდ როცა შენი იმედი აღარ აქვს ადამიანს აქ უკვე შენ მანდ არაფერი აღარ გესაქმება იმიტომ რომ ადამიანების დობა რო გამოგიცხა ან ადამიანების ეგ რო გეთქვათ 100 წელი შენ ტაშს არ დაგიკრავდნენ და შენ არ გაეხარდებოდათ იქ რომ მოხდა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანის ადგილი დაიკავე ხო და უნდა მოიქცე ისე ღირსეულად რომ ვიღაცამ თქვას რომ ხო აი ამასაც ეკუთვნოდა და ამდენს ყველა რომ ამბობს რომ ამას აქ რა უნდა უბრალოდ შენ ესე იგი ვერ ამართლებ ამ საკითხს რა იმიტომ რომ წარმოგიდგენთ 3 მილიონი ადამიანი და რამდენხელა კონკურენცია იმ 200 კაცში მოხვედრაზე ხო და მოხვდი და შედალოცილო ну რაღაცნაირად ეხა იქ მიკროფონმა არ უნდა გაჯობოს იქ რომელი მიკროფონი ცდებს და ის მიკროფონი უფრო კაი რაღაც გააკეთა იქ ვიდრე შენ ცოცხალმა ადამიანმა და არ შეიძლება თან რა არის იცით რომ აი ამიტომ არის რა რომ აი არ უნდა გიყვარდეს მატერიალურზე არ უნდა იყოს დამოკიდებული ძალიან მე ყველაფერს გაკადრებინებს და ეგ არის პრობლემა აი ფული გაკადრებინებს ყველაფერს ისეთი ადამიანები გაუფუჭებია წარმოგიდგენთ იუდამ რომელიც ქრისტეს გვერდით იყო გასცა ფულმა გააკეთებინა წარმოგიდგენ ნუ ეხლა კიდე იქ სხვა დეტალებია მაგრამ ესე გარედან რო შეხედოთ ხო იმ სისუსტეს რომ შეხედავ შენი ბოროტი რომ ხედავ შენი ტოტალიზატორებს იცავ იმასაც აბა აქაც რას იცავ იმას იცავ შენ ქონებას და შენი დიდებას იქ ვიღაც დიდს კუც გაუქნევ და თათებს აუთამაშებ რომ რაღაცა ისა 2 კაპიკი გადმოგიგდოს ამიტომ არის გაგება შენი უნდა გაცდეს რაღაცას რა არ უნდა დარჩე იქ საიდანაც ზარი არის ეთერში ნუ მოკლედ გისმენთ ალო გისმენთ მაგრამ ეს ნაცელი გახარიას გუნდის წევრები რო გაყავდა ამ ღოლ ტალახაძეს რაღაც უნდა ტალახაძის ხალხის თანხმა ამ ნაცელხარ თან ისე ყველაზე მაგარი რა მაგ ხორს მაგას ქალბატონო არა კაი არ გეხვეწები არ გალანძღოთ მაგარ რაღაცას გეტყვით ეხა ქალბატონო შეკევთ მაგვარ მოსასწრებს მაგარ აი არ გალანძღოთ ცოდოა თვითონ რო დაუშავა ადამიანმა თავის თავს მაგაზემეც ვერავინ ვერ დაგიშავებს თვითონ დაუშავა მართლა მაგრამ საქმე რაშია იცი თან აღიქვამე რაღაც დაბალეველად ამათა რაღაცა და ისე გაუტოლეს თავი ეხლა რომ რავი ნარავნი დაუდგნენ და რა ვიცი ის ჩაატარეს იქ და ნუ ეგრე ხდება ესე იგი რა ვიცი და მე არ მაქვს ანუ თვითონ
მათზე იმდენად საუბარი, რამდენადაც სიტუაციას განვიხილავ, რომ რა რთულ მდგომარეობაში ვართ ჩვენ, რომ ეს ყველაფერი ხა უცხოეთის პარლამენტში მინახია და რაღაცნაირად დამიცინია ხოლმე ხარ, რაღაცნაირად ხდება ხოლმე ბევრი სხვადასხვა ქვეყნებში და ეხა აი აქ რომ მოხდა რაღაცნაირად ვიგძენი თუ აი რამდენად ჭაობში ვართ რაღაცნაირად აი პლინტუს ქვემოთ რო ხარა და ძალიან მეწყინა ესეთი ის და ზარი არის ეთერში გისმენთ? ალო. გისმენთ? იმოგა ნახევარი საათი ლაპარაკობთ რომ უნდა მიუწევდა ამდენი არ უნდა ლანძღო ადამიანი. ვის ლანძღავთ ქალბატონ? ერთი წუთი დაწყნარით ეხა მათქმევინეთ ქალბატონო ერთი წუთი. აუ რატო გაითიშა არა უშავ? არც მithნობ მე დაღახადეთ, მაგრამ მაგის სიხარული და ის სიხარულები მაგდო ხონდა ცოტა შეუნდა და შეიძლება ასე ლანძღო ღონი და ის რა სიტყვა რა. ეხა ნუ რაღაც აი ნახეთ ქალბატონო ერთ წუთით ანუ ყველას აქვს თავისი ეხა თქვენც არ გამოირჩევით დიდი იმით რა ქვია პატივისცემის თხვის მიმართ მაგრამ ეხა ნახეთ მეც ხო ძალიან წინ საერთოდ ეს თემა რო წამოვიდა სულ სხვა საკითხზე ვაპირებდი საუბარს და წამიგენ ხარ რამდენად ის წამოვიდა მაგრამ რა არის ის ქალბატონო იცით რამდენი დამსახურება ახსოვს ზოგი მოციქული იყო ეგერ ისა რა ქვია იმდენი დამსახურება ახსოვთ, მაგრამ ბოლოს ქრისტე გაყიდეს, ხო? სიტყვაზე ესე არ არის, ესე იმათ საუბარი, რამდენი დამსახურება მახსოვს და მე ხა ბევრი რაღაცა მახსოვს სიტყვაზე, ბევრი ოლიგარქისგან, მაგრამ საბოლოოდ რისთვის აკეთებდნენ და რა გააკეთეს, მე ხა გასაგებია, რომ იქ ახარებდნენ, მაგრამ მე რისთვის ახარებდნენ თურმე ხალხს, ეგეც ხო გამოჩნდა, ისი არავინ არაფერს არ აკეთებს რა, რო იცოდეთ და მაგას ვამბობ, რომ სად დაეცა ადამიანი, რომ ესე შეეძლო ადამიანის გახარება, ხო? ესეთი რაღაცა მოქონდა სიხარული და ამ ხელა ზიზღი წამოიღო, ეგ არის პრობლემა, ხო ხდებით? წარმოიდგინეთ ის ადამიანები, ვინც ქრისტეთი ხარობდნენ ბზობას, ხდებოდნენ დიდებით, იგივე ადამიანები შემდგომ ჯვარსაცმევდნენ, წარმოიდგინეთ და ეგეთი ხა ისო გვეთქვა რომ აიმე დედა, აი ამ ადამიანებზე არაფრის თქმა არ შეიძლება ჯვარცმაზე არაფერს რომ ამბობდნენ, იცი რა არის, აი ბზობას ხო კარგად მოიქცნენ, როგორ? ეს არ შეიძლება ქალბატონო, ესე ხედვა, უბრალოდ ამღუპელია ისე მათთვის მაგან დაღუპა ესენი, რომ ის ადამიანები, ვინც ამას კადრულობენ, მაგან დაღუპა, რომ ეს მომენტი აქვთ, რომ აი სიტყვაზე შენ ესეთი ხარ და აი ბოლოს აი ამ ქებამ აწყინათ და აი როგორებიც არიან შეიფერეს და აგერ რაც მოხდა და როგორ დამთავრდა ხედავ და არ შეიძლება ეს იყურება. ეს ადამიანები სხვათა შორის ვინც ერთმანეთს სემდნენ. წინათ ერთად იყვნენ და ესენი ერთად ჩვენ წინააღმდეგ კიდე ბევრი უბძოლიათ რა და აი ამათ ერთმანეთზე ტაში აქვს ნაკრავი რო იცოდეთ რა ესი არ არის რა მთლად აი ის გახარია და ისინი წინა ტრიბუნებზე ამ გახარიას გამოცემდნენ აქეთკენ მჯდომ ვიღაცეებს ხვეებს კიდე რა მაშინ შედარებით კიდე უფრო ის იყო რა ქვია უფრო განათლებული პარლამენტი ყავდა მაშინ შედარებით ხო და წარმოიდგინეთ რა იყო ეგეთი მომენტებიც რა ასე რომ ანუ ყველას არ უსვამ ხას რა თქმა უნდა უბრალოდ კონკრეტული საქციელები ესეც აი რაღაცნაირად აი ხო უნდა განსხვავდებოდა იმ ადამიანისაგან რომელიც სიტყვაზე დღედაღამე სიტყვაზე რაღაცა არ მუშაობს ან რაღაცა სხვას აკეთებს სიტყვაზე რაღაცა თავის ცხოვრების წესი სხვა არის ხო აქ ხარ ხო და იმ კანონებს და რაღაცებს იღებ და ამ დროს აი წარმოიდგინე ეს რაღაცებს აკეთებ და იმ კანონს მე არ დაემორჩილება ვიღაცა იმიტომ რომ აი ესეთი ტიპის მიღებულია გისმენთ გისმენთ აუ რატო წავიდა ეს თემა ვინ დარეკა ის კაცი რა გისმენთ აი ძალიან წოხარ რელიგიური გადაცემა აი ამ კუთხით წავიდა ხო რატო წაიყვანეს ხედავთ კი ამბო პოლიტიკაში არ ვერი მაგრამ მაშინ პოლიტიკურ საკითხებს რატო იხილავთ და ქალბატონო მაშინ ეგ მითხარით გეხვეწებით ის როცემეს კაი ხო ერთი წუთი ეს არის რელიგიური საკითხები აი ერთი წუთი ქალბატონო თქვენ ნომერს ამოვიწერ და აუცილებლად დაგირეკავ და მაინტერესებს თქვენი აზრი დააფიქსირეს როცემეთ კარგი იყო როციმე კარგი არ იყო ბატონო აბა რა მე რატომ ჩემზე რატო ამბობ აუც ეს არ უნდა გადიდეს რელიგიური გადაცემა სად არის არზის სასულიერო პირი აქ უბრალოდ ჩვენ პრობლემებზე ვლაპარაკობ არაზის ეს რელიგიური გადაცემაა რელიგიური როგორ არის არზის სასულიერო პირი აქ
პოლიტიკური გადაცემა. ქალბატონო, ჩვენ პოლიტიკას კი არ განვიხილავთ, უბრალოდ ქვეყანაში რა ქაოსია, ბომბი რო დაგვეცეს რა რელიგიაზე უნდა ვისაუბროთ, არ თქვა, თქო ბომბი რო დაგვეცა, თქო თუ რაზეა ლაპარაკი. ეგ მოგეწონა თქვენ მაინტერესებს ძალიან რა, თუ შეიძლება არ გათიშოთ თქვენ ყურმელი. მე არ გავთიშო, მე მომეწონა, არ მომეწონათ არ ვამბობ. იგივე ეკლესიაში რომ მოხდეს, არ თქვათ. თემაში განსახილველი თემაა. რომელია რელიგიური გადაცემა, ქალბატონო, ჯერ საერთოდ ქალბატონო ნახე ცოცხალი თავით მე აი როგორი 41 რეკავს იცი რომ აი პირველი თქვენ დაუპირისპირდებით ზუსტად ვიცით რომ შეიძლება წინათ 5 იყავით 3 იყავით 9 იყავით 6 იყავით და ეხა 41-ის გამო იმაში ზუსტად ვიცით თქვენაირები ღუპავენ მაგას აი ეგეთი ხალხი ღუპავენ სხვა ადამიანს ტაშკი არ უნდა დაუკრათ უნდა უთხრათ რომ მე მერიდება რომ შენ ესე იქცე რა შუაშია რელიგიური რო რაღაცა მოხდეს ისა რა ქვია არ უნდა ვთქვათ რაღაცა პრობლემა ჭირი უნდა დავმალოთ ჭირმა თავი ვერ დამალაო ხო ისე იგივე ის ადამიანი ხვალე გამოვა და ოჯახის დღეს იზეიმებს რაღაცა და იქ რო იქნება და ვიღაცა რო წამოგვაძახებს ეს ის ბიჭი არ არის ოჯახის დღეს რო იცავს ხვისი ოჯახის წევრებს რო სახეში ულაწუნებდა და მუშტებს გამეტებით ურტყავდაო მანდ რას ვიტყვით მაიმე არა რელიგიური დღესასწაულია და ისა რა ქვია ეს არ არის შავი არ არის თეთრიაო არ შეიძლება ესე განხილვა ამ ყველაფრის რა რელიგიური გადაცემა ესეც სასულიერო პირები როცა მომყავს თქვენი ზარები არ არის ხოლმე. მე ვიღაცამ შემოაგდო ეს თემა. მე მოყევით უბრალოდ აი ამ ამბავს მოყევით და მე განვიხილე ადამიანი უბრალოდ რადონიდან სად შეიძლება სად მოხდეს. გისმენთ ზარი არის ეთერში. დიახ, საღამოშედობით და გამარჯობა. ამ ხალხს რა გონიათ ეს რელიგიურობა ეკლესიაშია და ეკლესიას კარს მიღვა უკვე სხვა ცხოვრება იწყება? ეს პარლამენტარები არიყვნენ მის ხალი აკაციანად დიდი კელაპტრებით როდგან ხო დიდი კელაპტრებით როდგან ხოლმე და ისა რა ქვია წინ დიდი ფსკვნილები რო უკეთიათ ხოლმე ჩოხებთან ერთად ეგენი არ არიან ეგ მწყი არა უშავს კელაპტრებს იმათ ურიგებენ საკუთხეველზე რატო ადიან ქალები და კაცები საკუთხეველი აბათ მარისიან არაფერი ამათ არაფერი ქვეყანა ეკლესია და ყველაფერი ფეხქვეშა აქვს გაგებული მადლობა დიდი მადლობა იცით რა არის სხვათა შორის აი ეგ არ მომწონს ძალიან რა რომ აი ეს თემა რატო შემოვიდა როგორ დავიღალე არის ჩემს რამშვიდად ვიყავი მაგრამ ნახეთ აი როგორი ის არის იცით რომ ანუ ჩვენ ანუ ხმა არ უნდა ამოვიღოთ იმიტომ რომ რაღაც ეკლესიაში დადის ადამიანი მთელი საქართველოს ეკლესიაში დადის მაშინ არჩევნებზეც არ წახვიდა ეკლესიაში დადიხარ რა გეპოლიტიკება ხო რას ქვია რელიგიური თან არ ამართლებ ამ საქციას ამბობ ხო ესე ამბობ მაგრამ თუმცა მათ მხარეს იჭერ ხა მე არ გეუბნებით რომ ვინმეს ვეწინააღმდეგები თვითონ საქციაზე თვითონ ამბობს ბერო საზიზღრობა ჩავიდინეთო და ბოდიშებს იხდიან ტელევიზიები და მე იმასა ვქნა არა ისაო აი ეგეთი ადამიანები რო ხართ თქვენ გააფუჭეთ ეს ადამიანები მიხვდი შილო შეიძლება შეხვდე და შენგენაც შენ მარჯვენას ვენაცვალე ეგ ხალხი ხარ და არ შეიძლება საქართველოს სხვა ქვეყანა არის იმდენად ცოტა ვართ რომ ჩვენ თუ ერთმანეთ ესე დავხოცეთ ფიზიკურად უბრალოდ ტერი აბა სადღავეძებოთ უბრალოდ გისმენთ Skype-იაო გასაკვირი გისმენთ და გაითიშა ლაივი არის გისმენთ გაითიშა სამწუხაროდ ინტერნეტით რეკავდი ხო რაღაცნაირად ისა რა ქვია არ მომწონს ეს ის რომ ყველაფერზე არ შეიძლება რომ რაღაცა არ ითქვას რა გთხოვთ დაი ეხა იმ მაგალითად კაზინო რო არის ან რაღაცა რო არის ამის გაპროტესტება როგორ არ უნდა იყოს ან რაღაცა ამ ბანკების ისა ან იმის სიტყვაზე არა ისა პოლიტიკაა და ჩვენ ისა რა ქვია ეკლესიურები ვარ და არ გვეხება ამაზე რა ღმერთი არ მოგთხოვს ის შენახულ მიწას არაბებს რო გადასცემ ამ სისხლით მოტანილ მიწას და არ თქვათ ვაიმე დედა ეკლესიურ რელიგია არის და არ თქვათ გისმენთ გთხოვთ დაიცადოთ please თქვენ თუ თა რელიგიური თუ ხართ როგორ შეიძლება რომ ადამიანის ტკივილი სხვისი ტკივილი თქვენათ არ მიიღოთ ხო ჩვენ მაგას ვაკეთებთ უბრალოდ ვიღებთ რომ ვიღაცას ტკივა ის ვიღაცის შვილიც არის ვიღაცის შობელი არის და აბა როგორია ხა თქვენი შვილი უყურებდეთ თქვენ როგორ უტყაპუნებს ვიღაცა შტანგისტი იქნება თუ ვიღაცა ნებისმიერი
და მთელი ჯოგი როცემს, როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა და ამას უყურო ჩვენ რელიგიურები ვარ და როგორ შეიძლება ამის თქმა. ეს არ არის სწორი რა. ეს არ არის ის მიმართულება, რაც ადამიანის მაცხონებელია რა. იგი ცოდეთ ყოველთვის, რა ვიცი, მე გული მტკივა ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ თქვენ რასაც არ გადაიტანთ, ის ყველაფერი ვითომ რაღაცა, ეხა მაგალითად რომ ამბობ ხოლმე რაღაც პატიმრებს რომ ცუდად ეპყრობოდნენ და აწამებდნენ და ცუდად ეპყრობოდნენ. აი რელიგიური ვარ და როგორ უნდა ვთქვა ეს პოლიტიკა. პოლიტიკა რა ადამიანს როცა უშავები, როგორ არ უნდა თქვა. ხო? ეხლა რო მე თქვა დარწმუნებული ვარ მაგის მარჯვენას ვინაცვალე მეთქი რომ ჩაარტყა თქვენ დარეკავდით და იტყოდით რომ გიორგი რა კაი ბიჭი ხარ აი შენ გენაცვალე მიხვდი და არ არის ეს ქალბატონო სწორი იმიტომ რომ თქვენთან არ გეკადრებათ იმიტომ რომ მეტი სიბზნე გმართებთ ასაკოვანი ხართ რაღაცა და მეტად უფრო მეტი უნდა იცოდეთ რა შუაშია რელიგია ჯერ ეს რელიგიური გადაცემები როცა მიყვავს ხოლმე მაშინ მოძღვარია და ჩვენ არ ვლაპარაკობთ პოლიტიკაზე არც ეხლა არ ვლაპარაკობთ უბრალოდ საქციელს განვიხილავთ ვიღაცამ დაარეკა და აი ჩემ დაჭირათ და უბრალოდ მეც უპასუხე და მე გზარები არის თვითონ ეგეთი თორე მე არაფერ შუაშია რომ ამ შემთხვევაში რა ყველა მინდა რომ კარგად იყოს ხვალე გამოვიდე ნეტა და თქვა რომ მონტაჟი იყო გისმენთ გამარჯობა გიორგი გაგიმარჯოთ მოკლედ მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრა სწორი და მართალი პოზიციისთვის რაც შენ ამ საკითხთან დაკავშირებით გამოთქვი და საერთოდ ვინც შენ არ გიცნობს იმას უნდა შევახსენო ისეთ ადამიანებს რომ იმდენი საქმე გაკეთილი და კარგი გაკეთებული და ხშირ შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში ამას ჩვენი საყვარელი პატრიარქის კურთხევით აკეთებდი შენ და ნამდვილად არ გეკუთვნის შენ ეს ყველაფერი რაც წინაზარის ავტორმა თქვა ერთ-ერთმა და მე მინდა თქვა აგრეთვე რომ ზუსტად რელიგიური გადაცემის თემა რელიგიურ გადაცემაში უნდა საუბრობდნენ დღეს საქართველოში იმაზე რომ ძალადობა ცუდია მაგალითად არ შეიძლება სპორტსმენებმა თავიანთი ნიჭი თავიანთი გამოცდილება ფიზიკური ძალადობისთვის გამოიყენონ ჩვეულებრივ ცხოვრებაში და ეს ყველას უნდა ესმოდეს ეს არის ჭეშმარიტება რაზეც ყველანი უნდა შევთანხმდეთ რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ მადლობა შენ იმ სწორი პოზიციისთვის ეს მინდოდა უბრალოდ მეთქვა. მადლობა თქვენ, მადლობა დიდი, ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ რაღაცნაირად ისე ხდება ხოლმე რომ თითქოს ეხა ადამიანების პრობლემა მთელი საქართველოს ამაზე ლაპარაკობს და ჩემთანაც აქ ზარი შემოვიდა, საერთოდ მართლა არ ვაპირებდი ამაზე საუბარს, მაგრამ რაღაც თხოვეს ეხა ადამიანებმა თავის აზრით დაფიქსირება. ისევე ის ადამიანები რეკავენ, რომელი ადამიანებიც მას ძალიან დიდ პატივს სცემდნენ. და უბრალოდ ეწყინათ ეს და რო ეწყინა არ თქვან არა რელიგიური გადაცემა არის და რა მამაურო არის ხმა არ მისცეს არჩევნებზე მამაუ უბრალოდ რა აქვს ადამიანს უფლება და ეს უფლება უნდა დაკარგოს არა ის არის რელიგიური ვარ მე და მაპატიეთ ის ხმას არ მივცემ არჩევნებზე ან ჩემ იმას არ გამოვთქვავ რა ქვია სურვილს იმიტომ რომ მე რელიგიური ვარ პირიქით რელიგიური რო ხარ ხანდახან რაღაც მომენტები არის რომ ითხოვს თვითონ რელიგია ითხოვს რომ დაიცვა. ეხა ჩვენ რელიგიურები ვიყავით და სიტყვაზე იქ გამოვედით რაღაცა იმაზე, რაღაცის დასაცავად, იქ არაბების დასაცავად გამოვიდნენ იქ იმის და არ გამოხვიდე შენ ეკლესიური ხარ, იყავ იქ რაღაცა ლეგალიზებაზე გამოვედით ნარკოტიკების რომ არ შეიძლება იქ არაბებზე მიწების გაყიდვა რო არ შეიძლება ამაზე არ გამოვიდეთ ჩვენ რელიგიურები ვართ ეკლესიიდან არ შეიძლება ჩვენი გამოყვანა ვაფშე ჩავკეტეთ იმაში ეკლესიაში უნდა დააფიქსიროს ადამიანმა თავის აზრი და ადამიანს მოსახლეობას აქვს თავის აზრის დაფიქსირების უფლება მადლობა ამ ტელევიზიას ილიას უხდი ჩაჩიბაიას ძალიან დიდ მადლობას და იმ ადამიანებს ილია არის ჩემ პროდიუსერი და იმ ადამიანებს ვინც არიან ჩვენი ტელევიზიის მესვეურები იმიტომ რომ ამის საშუალებას აძლევს ყოველ თვითონ ჩვენთაგანს და თქვენც მათ შორის და დიდი მადლობა თქვენც რომ ჩვენ გავიგეთ რომ როგორც თეთრი ცხოვრობს ისე შავი ცხოვრობს ამ ქვეყნად ის როგორც შავი ცხოვრობს ისე ვარდისფერი და ასე შემდეგ და ყველასათვის ღია ამ ეთერის კარი და ჩაწყობი და იმით რომ არ არის ნერვები მომიშელთ ხა ტყილა ხო და არ შეიძლება ისე უბრალოდ ქალბატონო თქვენ მეტი გმართებთ რა თქვენ უნდა გვიყუროთ ჩვენ როგორც შვილებს და შვილებს თუ გვიყურებთ მაშინ ერთი შვილი მეორეს რო ცემს დარწმუნებული ვარ კაენმა აბელი რომ მოკლა ადამს და ევას სულ არ უხაროდათ რა და კამარო ნოეს დაცინა სემს და იაფეთ სულ არ უხაროდათ და არც ნოეს არ უხაროდა ხო სიტყვაზე და ამაზე დარდობს ღმერთი და თქვენ არ დარდობთ აიმე დედა რელიგიური უნდა იყო და რელიგიურები დარდობდნენ ზუსტად ამაზე აბა ვინები არიან ეგენი ჩვენი თავრები არიან ხო ეგენი ხო ვინც ჩამოვთვალე ახლა ხო ბიბლიური და ზეციურიც ხო? ესეთი რაღაცა ის ადამიანების დარდობდნენ და არ ეთქვათ, არ თქვათ.
ესეთი რაღაცაა რა და უნდა ვთქვათ ჩვენ უბრალოდ ადამიანი როგორ იცვლება და რისთვის უნდა ვიყოთ მზად რა ასე რომ ბედნიერებას გისურვებთ ყველაფერი კარგს გისურვებთ და ვისაც გონიათ რომ ვიღაცას დალხენილი ცხოვრება აქვს აგერ შეიძლება ერთ წამში რაღაცა ამობრუნდეს და ასე რომ არავისი არაფერი არ შეგშურდეთ რა იმ ტალახაძის ალბათ რამდენს ეგონა რომ აიმე დედა ის სიტყვაზე და ნებისმიერი პარლამენტარის ალბათ რამდენს გშურდათ რომ ამას რა უნდა მე უნდა ვიყვან აი ისა რა ქვია კაი იქნება აწყობილი აქვს ხო არა აქვს აწყობილი თურმე ხო ხედავთ აი რაღაცა ჭირმა თავი ვერ დამალა ხო ესეთი სიტუაცია და ასე რომ აი ამიტომ უნდა ვიყოთ სულიერები რა ბედნიერებას გისურვებთ ყველაფერი კარგს გისურვებთ და სადმე ვინმე თუ დაიჩაგრება იცოდეთ რომ ის თქვენი შვილი არის და ისე შეხედე და მე მიხვდებით რომ ვიღაცის გამო, მიშას გამო, ბიძინას გამო, ვიღაცის გამო აღარ უნდა დაიცვათ ვიღაცა, იმიტომ რომ თქვენ შვილს როცა ტკივა და ის ღვთისშვილია, ყველა ვიღაცის შვილია, ხო? მაშინ სხვანაირად შეხედათ. აი თქვენი შვილი რო გაელახათ იქ მე უკვე ვეღარ იქნებოდით იცი რელიგიური რო გამოხედით ახლა რომის პაპებზე დიდი მორწმუნეები, ეგ ვეღარ იქნებოდით რა. წარმატებებს გისურვებთ, ყველაფერ კარგს გისურვებთ. და რა ვიცი, ეს რომის პაპი უბრალოდ გამოთქმა არის, ხარ გეგონოთ რაღაცა იქ ვამართლებ. ამაზე ჩავყეთ. კარგად ზანდებოდეთ, ბედნიერებას გისურვებთ, მე გახდით გიორგი დარასელია და შემდეგში მართლა ზარები როცა იქნება, ესე ზარებს ეგრევე იმას მართლა ჩემი თემა არ არის, საერთოდ ის უბრალოდ პოზიცია უნდა ვთქვათ აუცილებლად. კარგად ისე საინტერესო იყო მომეწონა გამოწვევა. მე უბრალოდ არ ვაფიქსებ არასდროს ჩემ პოზიციას თან მით უმეტეს, იმიტომ რომ მინდა რომ ყველა კარგად იყოს და ყველა ცხონდეს და ყველამ გაამართლოს იმედები. ნეტა, აი გეფიცებით უფლის წინაშე ვამბობ, რომ აი მაგ პარლამენტმა ყველა მთელ საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი შედეგი დადოს და იგივე თელმა მთავრობამ გამიხარდება, როგორ უნდა მეწყინოს. შედეგის დადება არის, რომ საქართველოს გაიმარჯვოს და საქართველოს წინ წავა და საქართველოსთვის გააკეთონ. ძალიან გამიხარდება რა. მტერი უნდა იყოს საქართველოსი, რომ ეგ არ გაგიხარდეს. მე თითოეული მათი წარმატება გამიხარდება, გეფიცებით უფლის წინაშე ვამბობ და აი ყველაფერს ვიცავ რა. ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი არის იქაც და ძალიან ბევრი მეგობარი ყავს იქაც. უბრალოდ რაღაცა კითხეს და მეც უბრალოდ ზარები შემოუშვი, მე დიდი არაფერი არ მithქვამს. ესე სხვათა შორის და რა ვიცი ხო, არის რა ეგრე ხდება რა. ბედნიერებას გისურვებთ ყველაფერს სიკეთეს. დიდი მადლობა ყველაფრისათვის.